ცხინვალში გადაცებული საქართველოს ორი მოქალაქის მიმართ ეგრეთ წოდებული სისხლის სამართლის საქმე აღძრეს. ეგრეთ წოდებული უშიშროების კომიტეტის ბრალდება გიორგი მელაძის და დიმიტრი კორინთელის მიმართ ისაა, რომ მათ არარსებული საზღვარი უკანონოდ გადაკვეთეს. საგამოძიებო ღონისძიებების დროს გამოვლინდა, რომ დიმიტრი კორინთელმა თავისი უკანონო ქმედებები მობილური ტელეფონით გადაიღო წერს დე-ფაქტო უწყება. მათთან ერთად მესამე გადაცებული ხუჩა კორინთელი ოკუპანტებმა 5 დეკემბერს გაათავისუფლეს. ეკლესიაში იყვნენ და იქიდან გადაიყვანეს. ცხინვალში თუ შეძელით ან წითელი ჯვრის მეშვეობით? კი, წითელი ჯვარი იყო გუშინ შესული, გვითხრა რომ კარგად არის და ელოდებიან სასამართლოს გადაწყვეტილებას. წერილი თუ გამოატანა ან თქვენ? არა, გადმოგვცაო, მე წერილი გაუგზავნე და გადმოგვცა რომ კარგად ავარ და ველოდებით სასამართლოს გადაწყვეტილებას. თქვენს მახსოვს ერთხელ გავითხო დაკავები? ვიყავი, მაგრამ გამომიშვის. ჯარიმა გადაიხადეთ მაშინ. ხშირია ესეთი დაკავების შემთხვევები აქ? იმდანაც აღარ იყო, მაგრამ ახლა დაიჭირეს და დიდი ხანი აღარ ყოფილა. პატრულირებენ ხოლმე, რასაც ხედავთ თქვენ საოკუპაციო ხაზთან? დადიან საზღვარზე, დადიან თვითონ, თავად ხალხი დადიან.